უკაცრავად. აი ისევ მე, ანუ ისევ შენ, ჩემი ვინაობის გარკვევას ნუ ეცდები. მე ხომ შენ ვარ. შეიძლება შენი სახელი დამიძახო. მე იმდენი სახელი მაქვს, რამდენი ტვინ გამორეცხილიც მისმენს ახლა. ეს ჩემი მეორედ მოსვლაა. მოვდივარ და სიტყვით მომაქვს ცეცხლიც და მახვილიც. მოვდივარ რომ ეს ჩეჩმა მხრებიდან მოგლიჯო და მზის სხივი გაღირსო. სივრცე დაგანახო, ჰაერი ჩაგასუნთქო. მოვდივარ რომ ეგ თურქული საგნის კაფით გამორეცხილი ტვინი კვლავ საღი აზრები დაგიბინძურო და გითხრა ის, რაც წლებია სულიერისგან აღარ გსმენია. სიმართლე. შენ უნდა გადარჩე. ხმა უნდა აიმაღლო. თუ აქამდე არ გინახავს ჩემი გვერდი, შემოდი ანტიტივიჯიზე. ჩაწერე შენი საკუთარი მანიფესტი და გაასაჯაროვე სოციალურ ქსელში. გამომყევი და ჩვენ თუ არა, ჩვენი შვილები მაინც მოიგებენ ამ ომს.